Мама ჩემი აკაკშანძე ერთ-ერთი და საინტერესო წარმომადგენელი იყო იმ თაობისა, რომლის მთელი საქმიანობა საქართველოში უნივერსიტეტის დაარსებასა და აი ამ სამეცნიერო მუშაობის გაშლას უკავშირდება. რა თქმა უნდა, მე-19 საუკუნეში იყვნენ ქართველი მეცნიერები, კარგი მეცნიერები, ისინი, ვისაც თავის მუშაობა ადრე ჰქონდათ დაწყებული, ну, მათ რიცხვში პირველად შეიძლება ნიკო მარიდავა სახელოთ, დიმიტრი ბაქრაძე, ექვთიმე თაყაიშვილი, მაგრამ საქართველოში არ იყო ჯერ ის ზოგადი, როგორ ვთქვათ, მეცნიერული საზოგადოება ერთიანად, რომელიც ყოველ ქვეყანაში არის აუცილებელი იმისათვის, რომ მეცნიერება განვითარდეს და საზოგადოდ საზოგადოებრივი წინსვლა იყოს ქვეყანაში. აი ამ საქმეს სათავე დაუდო ივანე ჯავახიშვილმა, რომელსაც ძალიან კარგად ესმოდა აი ამისი მნიშვნელობა. უნივერსიტეტი და უმაღლესი სასწავლებელი საქართველოში არ შეიძლებოდა ყოფილიყო ის, რაც ვთქვათ, სხვა რიგითი სასწავლებელი არის ისეთ ქვეყანაში, სადაც უკვე ბევრი არსებობს. ეს უნდა ყოფილიყო საფუძველი ქვეყნის განვითარებისა და როგორც მოგახსენეთ, საზოგადოებრივი წინსვლისა. აი ამ თვალსაზრისით ივან ჯავახიშვილის მუშაობა ილია ჭავჭავაძის ხაზის გაგრძელება, მეჩვენება, მე და არა მარტო მე, არამედ საზოგადოდ არის ეს აღიარებული, რომ ასე იყო. და როდესაც აკაკი სულ ახალგაზრდა მოხვდა პეტერბურგში აღმოსავლურ ფაკულტეტზე და როდესაც ივანე ჯავახიშვილის წრეში შევიდა, ის რა თქმა უნდა იმ თავითვე ჩაება ამ მუშაობაში. აკაკი ღარიბი გლეხიშვილი იყო, ნამდვილად ღარიბი. ახლა რომ იცოდნენ ხოლმე საბჭოთა დროში, რომ ყველა უსათუოდ ღარიბი გლეხიშვილი უნდა ყოფილიყო და მალავდნენ მათ თავადურ წარმოშობას ან სიმდიდრეს, ასე არ იყო. გაბრიელი იყო ერთი შედარებით ხელმოკლე გლეხი. თვითონ წერა-კითხვის მცოდნე იყო, მღვდლის შვილიშვილი. სოფლის ეკლესიაში მედავითნე იყო, წერა-კითხვა იცოდა და ძალიან უნდოდა შვილებისათვის განათლება მიეცა. როგორც ჩანს, უნდოდა სასულიერო პირები რომ გამოსულიყვნენ, იმიტომ რომ მღვდელს ჰქონდა შემოსავალი მაშინ. ოთხი ვაჟი ყავდა, მამა ჩემი მეოთხე იყო და როგორც ამბობენ, ეწყინა მისი დაბადება, იმიტომ რომ ქალის საქმე მე-19 საუკუნის ბოლოს ასე იყო, გაათხოვებდნენ, პატრონს ჩააბარებდნენ, როგორც იტყოდნენ, ხოლო ვაჟს აი განათლება და სწავლა უნდოდა. აკაკი და მისი უფროსი ძმა მოსე სოფლის სკოლაში დადიოდნენ და აი გაჭირებაზე გამახსენდა მაო ჩემს უთქვამს, რომ ხანდახანო ზამთარში მე და მოსე რიგრიგობით დავდიოდით სკოლაშიო, იმიტომ რომ ერთი ფეხსაცმელი გქონდაო. მერე გადაიყვანა ქუთაისში სასულიერო სასწავლებელში. იქ ყოფნისას გაბრიელი დადიოდა ხოლმე, უზიდავდა საჭმელს, ლობიოს და ჭადის ფქვილს, სიმინდის ფქვილს და იმ სასწავლებლის დამთავრებისათვის აკაკიმ უკვე გამოიჩინა ის მოყვაითობა, ის სწავლის სურვილი, რომელიც მას სიცოცხლის ბოლომდე დარჩა და როგორც ჩანს გაბრიელს ურჩიეს, რომ შეიყვანეო ესო, რამენაირად ასწავლეო და იქიდან გადაიყვანეს ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში. ქუთაისის კლასიკური გიმნაზია თავისი განწყობით და თავისი საზოგადო მიმართულებით კარგად ცნობილი იყო, იქიდან ძალიან ბევრი ცნობილი მოღვაწე გამოვიდა,
აგაგი იქ სასწავლებელში დაუახლოვდა ცნობილ მხატვარს დავით კაკაბაძეს, შემდგომში მხატვარს, ცნობილ მხატვარს და ერთი სიტყვით აი ეს მიმართულება მთელი მისი საქმიანობისა რაღაცნაირად აი აქ დაიწყო. გიმნაზიის დამთავრებისას კიდაღამ გარიცხეს. ეს ცნობილი ფაქტია, ხშირად იხსენებენ მას, იმიტომ რომ 1908 წელს აგაკის იუბილე რომ იყო, აგაკის იუბილეზე ისეთი სიტყვა წარმოთქვა, რომელშიაც აშკარად არ უთქვამს, მაგრამ მიანიშნა კი ის ყველაფერი, რაზედაც ილია ჭავჭავაძე და აკაკი ლაპარაკობდნენ ხოლმე, ანუ რუსეთის საწინააღმდეგოდ გამოვიდა ეს. ერთი ამბავი შეიქმნა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ სასწავლებელმა დაიცვა. მასწავლებლებმა თავის თავზე აიღეს, რომ ჩვენი ბრალია ახალგაზრდა, ვერ მივადევნე თვალყური, გამოუცდელობით მოუვიდაო და ერთ სიტყვით გადარჩა. თორემ უპირებდნენ ყველაფერში უმაღლესი ნიშნების მქონეს ყოფაქცევაში სამის დაწერას. ეს ნიშნავდა, რომ ეგრეთ წოდებული მგლის ბილეთი ექნებოდა და არსად რუსეთში სწავლის უფლება არ ექნებოდა. ხოლო უცხოეთში წასვლა მომიხდებოდაო და უცხოეთში ამის საშუალება არ მქონდაო. აი იმ გიმნაზიაშიც არსებობს საბუთები, საარქივო საბუთები, სადაც გაბრიელი ითხოვს სულ, რომ ეს შვილი გადაიყვანონ ახლა დღეს როგორც ვიტყვით უფასო სწავლებაზე. მაშინ იქ განცხადებაში წერია ნაკაზონი კოშტ. და აი დაამთავრა და წავიდა პეტერბურგში, ჩაირიცხა, როგორც მოგახსენეთ, მაშინათვე მოხდა ივანე ჯავახიშვილის სამეცნიერო წრეში. წრეში როგორც გადატანით, ისე რეალურად, იმიტომ რომ იქ არსებობდა სტუდენტთა სამეცნიერო წრე, სადაც ივანე ჯავახიშვილი ამზადებდა ხალხს მომავალში აი ეს მუშაობისათვის, ლექციების, თვითონ კითხულობდა ქართულად, პრივატ დოცენტი იყო და ამათაც აკითხებდა მოხსენებებს, თუ რეფერატებს, თუ რაც იყო ქართულად. ეს ერთ-ერთი არგუმენტი იყო მოგეხსენებათ ივანე ჯავახიშვილისა. შემდგომში, როდესაც თბილისის უნივერსიტეტის დაარსების საკითხი წამოიჭრა და ნიკო მარმა, რომელსაც ძალიან არ უნდოდა თავისი უშუალო მოწაფეების ჯგუფის გაშვება პეტერბურგიდან, ერთ-ერთ საბუთად წამოაყენა, რომ ნუ ქართველებსო ჯერო სამეცნიერო ტერმინოლოგია არ აქვთო, ნუ ერთ სიტყვით ეს რთული საქმეა, ამას ძიება უნდა კიდევ, მე დაწვრილებით ვერ მოგახსენებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის კი ფაქტია, რომ ეს სამეცნიერო წრე ძალიან აქტიურად მუშაობდა. ერთი პირობა ბიბლიოგრაფიაც დაბეჭდეს იმდროინდელ ჟურნალ გაზეთებში, ახლა როგორც ვიტყვით ქართველოლოგიური ნაწერების შეადგინეს და იქვე დაიწყო აკაკიმ სამეცნიერო მუშაობა. რაში მდგომარეობდა ესა? 1911 წელს უკვე ფაკულტეტის დადგენილებით გამოაგზავნეს სწორედ მთის კილოების შესასწავლად. ერთხელ 11-ში იყო და მერე მეორე 13-ში, როცა უკვე დამთავრებული ჰქონდა, ფეხით დაიარა სულ ფშავ ხევსურეთი, როგორც აქეთა, პირაქეთა, ისე პირიქითაც გადავიდა. ძალიან ბევრი მასალა ჩაიწერა და ეს დაედო საფუძვლად აი იმ დიდ ტომს ხალხური პოეზიისა, რომელიც პირველად 1931 წელს გამოქვეყნდა და რომლის მეორე გამოცემაც, როგორც მოგახსენეთ, აი ახლა ჩვენ მეორედ განვახორციელეთ. ამავე წლებში ისევ ივანე ჯავახიშვილთან და იოსებ ყიფშიძესთან ერთად
დაწყებული ჰქონდა აგაკის მუშაობა ბიბლიის გამოცემაზე. ბიბლიას ყოველთვის დიდი პატივისცემით ეკიდებოდა აგაკი, როგორც უდიდესი მნიშვნელობის კულტურულ ისტორიულ ძეგლს და როგორც ქართული ენის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს წყაროს. იმიტომ რომ ბიბლია თავისი შინაარსით და მოცულობით მრავალმხრივია და ბიბლიური ლექსიკა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სამწერლობო ენის განვითარებისათვის. მაშინ პეტერბურგის მეცნიერებათა აკადემიას მიღებული ჰქონდა ათონის მთიდან ათონის, ანუ ოშკის ბიბლიის ფოტოპირები. აი ეს ფოტოპირები, რომლებზეც ახლა ხელახლა არის ლაპარაკი და რომელთაც ახალი ტექნიკით იღებენ. აი 1911-ში იყო, თუ არ ვცდები, შეიძლება მეშლება. მიიღეს ეს 10-ში თუ 11-ში, ზუსტად აღარ ვიცი, აღარ მახსოვს, და დაიწყეს მუშაობა თავიდან. უნდა დაებეჭდათ პირველი სამი წიგნი. წიგნები განაწილდა ასე, რომ გამოსვლათა წიგნი აგაკი შანიძის ძეს უნდა გაეკეთებინა. ერთი წიგნი ივან ჯავახიშვილს და ერთი წიგნი იოსებ ყიფშიძეს. ერთი ნაწილი ამისი აწყობილიც კი იყო, მაგრამ მერე დაიწყო 1914-ში პირველი მსოფლიო ომი და ეს გამოცემის საქმე შეწყდა მიუხედავად იმისა, რომ ერთი ნაწილი, როგორც მოგახსენეთ, უკვე აწყობილი იყო. აგაკის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნდა ეს, როგორც საზოგადოდ უძველესი ქართული ძეგლების გამოცემის საქმე და ხელახლა დაიწყო ეს ისევე ომის წლებში, უკვე მეორე მსოფლიო ომის, ეგრეთ წოდებული სამამულო ომის წლების პირობებში დაიწყო მუშაობა, ჩამოიტანა პეტერბურგიდან ამ ათონის ბიბლიის პირები, რომლებიც ამჟამად მე მაქვს შინ, და კიდეც გამოაქვეყნა ორი ნაკვეთი. პირვანდელი განზრახვა იყო, რომ ნაკლებული ადგილები შეევსოთ, მაგრამ შემდგომ ამ შესწავლამ დაარწმუნა, რომ ეს ბიბლიური ტექსტები ძალიან განსხვავებული იყო და გადაწყვეტილი იყო დაბეჭდა ათონის ხელნაწერისა ისე, როგორც ის არის მთელი თავისი ნაკლული ადგილებით. და ასეც არის რეალურად ეს დაბეჭდილი. ერთი სიტყვით, აი მუშაობა აგაკი შანიძემ ძალიან ადრე დაიწყო. ძალიან ადრე. უკვე გიმნაზიის პირობებში მას გაუჩნდა ინტერესი სამეცნიერო მუშაობისა. შემდეგ, აი ამ წლებში, როდესაც აქ დაიწყო უკვე მუშაობა, უნივერსიტეტი როდესაც დაარსდა, ერთი პირობა რაღაც ვითომ პოლიტიკაში ვიღებდიო მონაწილეობას, როგორც ამბობს, იყო სოციალისტ ფედერალისტების პარტიის წევრი. შემდეგ 1917-ში დაწერა ის ლექსიც, აბა ფხიზლად ქართველებო მიყვეთ მამაპაპის კვალსა, რომელიც საბჭოთა დროში არსად ოფიციალურად ხსენებული არ იყო. მაგრამ მერე დაანება თავი, არა მარტო იმ რეპრესიების გულისთვის, რომელიც მოელოდა თქვათ პარტიული მუშაობისთვის, არამედ იმიტომ, რომ მისი ინტერესი მაინც ახეთკენ იყო სამეცნიერო მუშაობისაკენ, თვითონ თქვა, რომ შევატყვე ჩემ თავს, რომ ჩემი საქმე არ არის ესო და დავანებე თავიო. აი ეს ბინა, სადაც ჩვენ ახლა ვართ, ბარნოვის ქუჩაზე, იყო პირველი მისი ძირითადი ბინა, სადაც ის დასახლდა პეტერბურგიდან ჩამოსვლის შემდეგ. აქ მოხდა შემთხვევით. სახლის პატრონი გარდაცვლილი იყო, ის თავისი
სპეციალობით ლათინისტი იყო, რაღაც ლათინური და ბერძნული წიგნები დარჩა და როდესაც ის უნივერსიტეტი დაარსეს, ბიბლიოთეკა ძალიან ღარიბი იყო, შეძენა წიგნებისა ჭირდა, მაგრამ მაინც დადიოდნენ, თუ სადმე გაიგებდნენ სახლებში, რომ იყო დარჩენილი და ყიდულობდნენ ამას. და მოხდა აქ. გაიგო, რომ ეს ქრივი ამ წიგნებს ყიდის. მაშინ აი ეს დასახლება, ეს სახლები არისო, პირდაპირ ჩანდა აქედან უნივერსიტეტი. სულ ახლოს არის აქედან. ვარაზისხევს, რომ ჩაუყვებით მეც რამდენჯერ ჩავსულვარ. და აგაკის გახარებია. როდესაც უპოვია გასაქირავებელი ბინა ასე ახლოს უნივერსიტეტთან. ბევრი დრო აღარ დამჭირდებაო, აღარ დავკარგავ ბევრ დროს უნივერსიტეტში სიარულზეო. მაშინ აი ეს სახლები, რომლებიც ახლა არის, არც ერთი არისო და მე კიდევ მახსოვს, უნივერსიტეტი ძალიან კარგად ჩანდა აქედან ჩემი ბავშვობის დროს და ზედა სართულებიდან, ზევიდან თუ გადაიხედავთ, ეხლაც ჩანს უნივერსიტეტის შენობა. მაშინ ის ერთი კორპუსი იყო, ვარაზისხევი ჯერ ამოუსებელი იყო, ხიდი იყო. ეს ყველაფერი მე მახსოვს. Ну, ახლა мама ჩემი საქმიანობა მერე და მერე უნივერსიტეტში და საზოგადოდ ქართულ მეცნიერებაში კარგად არის ცნობილი. მე შემიძლია ის ჩემი მხოლოდ ადრეული ბავშვური შთაბეჭდილებები გადმოგცეთ. ეს ოთახი სულ სავსე იყო წიგნებით. ამან ალბათ ჩემზეც იქონია რაღაც გავლენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წიგნი თვალით მახსოვს. აი მაგალითად ბროსეს საქართველოს ისტორია, დიდი წიგნები ქართული და ფრანგული სათაურებით მახსოვს. ბავშვობაში გადმოვიღებდი ხოლმე და ვათვალიერებდი. რა თქმა უნდა, არაფერი არ მესმოდა იმის. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ ჩანს ამას აქვს მნიშვნელობა, როდესაც ამ წიგნების გარემოში იზრდება ადამიანი. მერე და მერე მახსოვს კიდევ, ძალიან კარგად მახსოვს 37 წლის რუსთველის იუბილისათვის სამზადისი. აი აკაკის მიერ წამოწყებული მუშაობა ვეფხისტყაოსნის ვახტანგისეული გამოცემის ხელახლა აღდგენისა. დღეს ძნელი წარმოსადგენია მუშაობა იმნაირი, როგორც მაშინ იყო. დღეს ყველაფერი კომპიუტერის საშუალებით მოხდება, იმ შრიფტების გამეორება, დაკვირვება ხელნაწერებზე, მათი გადაღება, მაგრამ მაშინ ეს ყველაფერი ხელით უნდა გაკეთებულიყო. ვახტანგისეული 1712 წლის გამოცემა, როგორც მოგეხსენებათ, საგანგებო შრიფტით არის გაკეთებული. ეს ის შრიფტია, რომელიც ვახტანგ მეექვსემ დაუკვეთა. მაგრამ იმდროინდელი ტექნიკა და დღევანდელი ტექნიკა ხომ ერთი და იგივე არ არის, თუნდაც 37 წლისა. როდესაც გადაიღეს ფოტოები, ცალცალკე ადგილებისა, ცალცალკე ასოებისა, გაირკვა, რომ ხის ყალიბზე გაკეთებული ასოები არ არის მთლად ტიპოგრაფიულად სრულყოფილი. ზოგი მეტად სქელია, ზოგი თხელია, ამიტომ საჭირო იყო ძალიან ბევრი მასალის გადაღება. აი ის მასალა არის, რომელიც დღეს არქივშია, აი ცალკეული ასოები გადიდებული. გესმით? ხო და მერე ხდებოდა ამაზე დაკვირვება, შერჩევა საუკეთესო ნიმუშებისა და ამის მიხედვით უკვე მეტალის, ლითონის ლითონის ასოების ჩამოსხმა. აი ეს მახსოვს მე, ეს დაჭრილი ფოტოები დაყრილი აქა და ამათი რჩევა. რა თქმა უნდა, ისე ვიმეორებ, მე ვიყავი მაშინ 7 თუ 8 წლისა, ბევრი არაფერი მესმოდა, მივდიოდი, უღურებდი იმას და ვათვალიერებდი ამ ასოებს. აი აქ ზუსტად ამ ოთახში ბევრი ადამიანი, ვინც შემდგომში
და მაშინაც დიდი საქმის გამკეთებელი და დიდი მოღვაწე იყო. კერძოდ ივან ჯავახიშვილი. ისე ხშირად არ არა თქმა უნდა, როგორც ვთქვათ, მამაჩემის უშუალო მოწაფეები, ვარლამ თოფურია, ილია აბულაძე, გიორგი წერეთელი, რომლებთანაც მეცადინობდნენ. მაგრამ ბატონი ივანე ძველებური კაცი იყო და როდესაც ეწეოდნენ იმას, აუცილებლად ვიზიტი უნდა, თუნდაც მოკლე ხნით, უნდა დაებრუნებინა. მახსოვს, როგორი მოწიწებით, როგორი კრძალვით ეპყრობოდნენ იმას. და მეც, ხა, მამაჩემის მოწაფეებისაგან ნაფერავები და ცოტა არ იყოს გათამამებული, იმათთან უფრო თავისუფლად ვიქცეოდი. გიორგი ახვლედიანთან სურათი მაქვს 3-4 წლისა, იმის მუხლებზე ვდგავარ და რომ მოვიდო და სუჯიბეში უყურებდი, კამფეთ ჩემთვის აქვს თუ არა. და ბატონ ივანესთან ასეთ რამეს ვერ გავბედავდი ხოლმე. საზოგადოდ მამაჩემი ყოველთვის მთელი სიცოცხლის განმავლობაში უკიდურესი კრძალვით და მორიდებით ეპყრობოდა ივანე ჯავახიშვილს. წერილებში მიმართვისაც მიმართავდა ასე: ჩემო მოძღვარო ბატონო ივანე. მაგრამ ეს სრულებით არ უშლიდა ხელს იმას, რომ ასთა გამოცვლა გამოცვლა და თუნდაც უთანხმოება მეცნიერულ საკითხებში ყოფილიყო. აი, ერთ-ერთ წერილში, რომელიც ხელნაწერთა ინსტიტუტში არის არქივში და ჯერჯერობით გამოუქვეყნებელია, მამაჩემის წერს ივან ჯავახიშვილს. საზოგადოდ წერილები ბევრი არ არის, იმიტომ რომ სულ ერთად იყვნენ. თუ სადმე წავიდოდა დროებით მამაჩემე, მაშინათვე წერილს მოსწერდა ხოლმე. აი, ზაფხულში არის მოწერილი წერილი, სადაც ამბობს, რომ წავიკითხეო თქვენი ქართული პალეოგრაფიაო. და მოგეხსენებათ, ბატონი ივანეს აზრი არის, რომ ეს აღმოსავლური წარმოშობის, აღმოსავლური მოდელი არსებობდა ქართული ანბანისათვის. მამაჩემის წერს ამაში ვერ დაგეთანხმებით, მაგრამ ამის შესახებ შემდგომ. ხა, წერილში ყوار დაიწყებდა იმას. აგრეთვე, როდესაც მამაჩემი წავიდა სვანეთში პირველად ექსპედიციაში, 20 წელია ეს, თუ არ ვცდები, აი ამის შესახებაც დაწვრილებით წერილებს წერს ივან ჯავახიშვილს. ჯერ სამეგრელოში იყო, მერე სვანეთში იყო და იმასაც წერს, რომ მეგრული არ გამჭირებიაო და სვანურს ასე ადვილად ვერ მოვერიო. ზუსტად ამ სიტყვებით არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აღნიშნავს, რომ სვანური შესწავლა არ იყო ისე ადვილი, როგორც მეგრულისა. ივან ჯავახიშვილისადმი ეს დამოკიდებულება აკაკი შანიძემ გამოამჟღავნა მისი გარდაცვალების, ივანეს გარდაცვალების დროს. იქ იმ მოხსენებასაც დაესწრო, მეც ვიყავი იქა, მაგრამ ამაზე აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს ხშირად მაქვს ნათქვამი, ბევრჯერ უკითხავ ჩემთვის. 14 წლისა ვიყავი, მაშინ ვინდას მკითხავდა, მაგრამ აი ესეც საინტერესო, აკაკის მიაჩნდა, რომ ამ ასაკში ადამიანს უკვე უნდა ქონდეს რაღაც გარკვეული მიმართულება, რაღაცა უნდა იცოდეს, რა უნდა და რა არა. ამიტომ იყო, რომ ამ ასაკში ბერძნული სახარება დამედოდა, მითხრა, აი ქართულს შეუდარე და ბერძნული წაიკითხე და ბერძნული ისწავლეო. და ერთ სიტყვით, აი იქ წავედით, იქ იყო მამაჩემი, დაესწრო სამწუხაროდ ივანეს საშინელ, საზარელ გარდაცვალებას ყველას თვალწინ, ჩემზეც ისე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. და მერე გარდაცვალების დაკრძალვისას ესეთი სიტყვა უთხრა, სადაც მთელი თავისი დამოკიდებულება მის მიმართ
გამოხატა. ისიც უნდა გითხრათ, რომ 30-იან წლებში, როდესაც დაიწყო იმ გაუთავებელი რექტორების ცვლა, პარტიული რექტორების დინება უნივერსიტეტში, მაღაჩემს ერთი წუთითაც არ დაუხევია უკან და არავითარი მიკი მოკიბვა უკან დახევა ყოველთვის მხარში ედგა ივან ჯავახიშვილს. განცხადებული ნათქვამი ჰქონდა, რომ მე არ ვეკუთვნი მათ რიცხვს, ვისაც ივან ჯავახიშვილის ლანძღვით თავისი კარიერის კეთება უნდათო. რისთვისაც, რა თქმა უნდა, თვითონაც ბევრი რამ უსიამოვნება შეხვდა. მაგრამ აი ასე იყო. ერთ სიტყვით, აი ეს დამოკიდებულება ივანე ჯავახიშვილთან შეიძლება ჩავთვალოთ სამაგალითოდ. ისეთ დამოკიდებულებად, როგორც შეფერის ორ მეცნიერს. ეს ხელს არ უშლიდა მათ მეცნიერულ მსჯელობას პირიქით, ძალიან თავისუფლად და თამამად გრძნობდნენ თავს, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა და ეს მსჯელობა ყოველთვის იყო დამყარებული ურთიერთ პატივისცემაზე, ურთიერთ აზრის, ეს მოპირდაპირედ მოკამათის აზრის გათვალისწინებაზე და ამ ხრივ არ წააგავდა ბევრ ისეთ მსჯელობას, რომელიც დღეს სამწუხაროდ გვესმის და რომელსაც ძალიან ხშირად მსჯელობა არც კი შეიძლება რომ დავარქვათ. აღაქშანჯის მეცნიერულ მემკვიდრეობაში გამოიყოფა სხვადასხვა მიმართულებები და სხვადასხვა დარგები, რომლებიც ზოგჯერ თავისთავად ერთგვარად დამოუკიდებელ დისციპლინას წარმოადგენს. აი ასეთია, ვთქვათ, ქართული და ქართველური ენების გრამატიკის მორფოლოგიური წყობისა და სტრუქტურის საკითხები, ენის ისტორიის საკითხები, ცალკე ძველი ქართულის საკითხები, ტექსტების პუბლიკაცია, დიალექტოლოგიური მუშაობა. ეს ყველაფერი ერთდროულად იყო დაწყებული, ერთდროულად კეთდებოდა კიდევაც ამავე დროს, რაღაცა დროს, რაღაცა საკითხზე აკაკი მუშაობდა საგანგებოდ და გაღრმავებულად. მაგრამ აი ეს არის საინტერესო, რომ მის მუშაობაში აი ეს ყველა მომენტები არის ერთმანეთთან შერწყმული. თქვათ, გრამატიკული საკითხების კვლევის დროს, როდესაც ახალი ქართული გრამატიკის რაღაცა ფორმაზე მსჯელობს, იქვე არის მოყვალილი მასალები ძველი ქართულიდან, დიალექტოლოგიიდან, დიალექტოლოგიური მასალები, დამოწმებული რომელიმე წყარო ძველი ქართული წერილობითი, ან თუნდაც გვიანდელი რომელიმე დიალექტოლოგიური ჩანაწერი. ასე რომ ეს მრავალმხრივი მუშაობა გაფანტულობას კი არ გულისხმობს. ეს გულისხმობს პრობლემის გადაწყვეტისათვის საჭირო მასალის ერთიანად და მრავალმხრივად მოზიდვას. ეს ჩანს აკაკი შანიძის ყველაზე ადრეულ შრომებშიც კი. აი იმ სასულიერო სასწავლებელში რომ სწავლობდა, ის ცოდნა სასულიერო მწერლობისა, ბერძნული და ლათინური, ძალიან ხშირად აკაკის გამოადგა. აი უძველესი მისი ნამუშევრები რომ არის ყველაზე ადრეული, ვთქვათ, 20-იანი წლებისა, ხანმე ტექსტებზე რომ არის,
აი მხანმეტი ტექსტების იდენტიფიკაციისათვის ბიზანტიელი მწერლების ცოდნა, ბერძნულის ცოდნა მოხმობილია იმისათვის, რომ მოახდინოს სრული მითითება იმისა, რას წარმოადგენს ეს ფრაგმენტი. ეს არც თუ ისე ადვილი საქმეა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ხანმეტი ტექსტები ფრაგმენტულია, ზოგჯერ ერთი გვერდიც არ არის და იმისი დაბეჯითებით თქმა, რომ ეს იოანე ოქროპირია თუ მელეტი ანტიოქელი თუ რომელიმე სხვა ავტორი, მხოლოდ იმას შეუძლია, ვინც ის ბიზანტიური სასულიერო მწერლობა კარგად იცის, ან ყოველ შემთხვევაში როგორც მეცნიერი ისე ერკვევა, რომ თუ არ იცის, იცის ის, როგორც მეცნიერებაში ამბობენ, ძალიან მნიშვნელოვანი რამ, თუ სად უნდა გაიგოს და როგორ უნდა იპოვოს. ამას მახსოვს ამბობდა ჩემი მასწავლებელი კრაჩკოვსკი. Науки важно не то, что знать, не только то, что знать, а важно то, как найти то, чтобы знать. О, а я се агаки шанджис, а я се мравал мхривоба, сул тавиданве этроба мис нашромებს. Тавиданве ძალიან დიდი მოვლენა იყო Иван Джавахишвилиц мир ам ханмети текстების повна და ამოკითხვა. როგორც ამბობენ, ბატონ ივანეო სიხარულითო ცუდად გახდა. აი ფიზიკურად იმდენად იმოქმედა იმაზე. აგაკი ძალიან ბევრს მუშაობდა. მაშინ მოგეხსენებათ, ხანმეტი ტექსტების ამოკითხვისა არავითარი სხვა საშუალება არ არსებობდა გარდა თვალისა. ერთი პირი კი იყო სცადეს, რომ ქიმიურად გაეცხოველებინათ, მაგრამ საბედნიეროდ მე მალე მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ არ შეიძლება 15 წლის საუკუნის ხელნაწერი ქიმიურად რაღაცა ზეგავლენის ქვეშ ამყოფო, იმიტომ რომ არ იცი რა შეიძლება მოუვიდეს. დღეს მოგეხსენება, სულ სხვანაირად კითხულობენ იმას კომპიუტერული ტექნიკის საშუალებით, მაგრამ მაშინ ერთადერთი საშუალება გამოვიდა, დარჩა თვალი და მე ხანდახან მიკვირს, მართლა მიკვირს, როგორ ახერხებდა აკაკი ამის ამოკითხვას. მეც მინახავს იგივე ხანმეტი ხელნაწერები, ხანმეტი ტექსტები ჩვენთან, რომლებიც არის და მიკვირს, არ ჩანს არაფერი, მაგრამ ამოკითხულია. ასევე თვალით კითხულობდა ამ ხელნაწერებს ჩემი ყოფილი მოწაფე და შემდეგ თანამშრომელი ლამარა ქაჯაია, რომელმაც დიდი შრომა დაახარჯა ამას. ერთ სიტყვით, აი ამ ხანმეტი ტექსტების გამოქვეყნება ძალიან დიდი საქმე იყო და მამაჩემი სულ აი თვალთახედვის არიდან არ უშვებდა ამ ტექსტებს. პირველად 20-იან წლებში დაწყებული მუშაობა, იმან 54-ში კვლავ განაგრძო, როდესაც ხანმეტი ლექციონარი ხელახლა ფოტოტიპიურად გამოსცა. როგორც უკვე გითხარით, აი ამ ძველი ტექსტების გამოცემას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა და რომელი ერთი დავასახელო, როგორც კი მოვიდა ცნობა იმის შესახებ, რომ სინაზე, ეს 50 წელს ხდება, სინაზე მუშაობს გარიტი და გადაიღო სინური მთელი ფონდი და გადააგზავნა ამერიკაში, ვაშინგტონის ბიბლიოთეკაში, მაშინათვე აკაკის ინიციატივით აი ასე სინას მაშინ ვერავინ მისწუდებოდა იმ ეპოქაში, ვაშინგტონის ბიბლიოთეკიდან, კონგრესის ბიბლიოთეკიდან ჩამოვიდა, ეს იყო 57-18 წლებში და მერე ცეცხლზე დაგვადოს უყველა, ვისაც დაურიგა ეს სამუშოები და 59 წელს უკვე სინური მრავალთავი გამოაქვეყნა.
არ ვიცი რამდენ ტექსტი დავასახელო, აი ბიბლიური ტექსტები უკვე ვახსენე. შემდეგ ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო პეტრიწონის ტიპიკონის ხელნაწერის მოპოვება, რომლის ერთ-ერთი ხელნაწერი შედარებით ადრინდელი, ყოველ შემთხვევაში იმაზე უფრო ადრინდელი, რომელთაც იმას იცნობდნენ ადრე, კუნძულ ხიოსზე აღმოაჩინა და დაბეჭდა. აი ერთხელ კიდევ ვიმეორებ, აი ეს ერთდროულად სიღრმე და მეორე მხრივ მრავალმხრივობა არის დამახასიათებელი აკაკი შანიძის მუშაობისათვის. ვეფხისტყაოსანზე უკვე ვილაპარაკე. ამასთან ერთად ისიც უნდა ითქვას, რომ აი ვეფხისტყაოსნის შრიფტი, როდესაც გააკეთეს, ეს ინტერესი ქართული შრიფტებისადმითაც იყო გამოვლენილი და ამის შემდეგაც ინტერესი ქართული შრიფტების მიმართ აკაკის არ დაუკარგავს. სულ მუშაობდა ამაზე და ამის შესახებ ძალიან ბევრს წერდა. შემდეგ ქართული ენის სალიტერატურო ნორმების დადგენის საკითხს ძალიან ბევრი მისი ნაშრომი წერილი აქვს მიძღვნილი და შემდეგ ეს წერილები ცალკე კრებულადაც შეიკრიბა. სახელმძღვანელოებზე მუშაობდა აკაკი შანიძე ბევრს. ის პირველი 1930 წლის გრამატიკა, რომლის გადამუშავებელ და საბოლოო ვარიანტს აი ეს წარმოადგენს, ქართული ენის გრამატიკის საფუძვლები, ისიც დაწერილი იყო როგორც გამოკვლევა და ამავე დროს წარმოადგენდა სახელმძღვანელო სტუდენტებისათვის და პირდაპირ სახელმძღვანელოებიც აქვს აკაკის დაწერილი. ასეთი იყო მაგალითად მისი ჯერ ერთი სასკოლო გრამატიკა, რომელმაც შეცვალა ილია სიხარულიძის სასკოლო გრამატიკა და რომელშიაც მან გაატარა ის მონაპოვრები ქართული ენის სტრუქტურის შესახებ, რომელიც მის სამეცნიერო ნაშრომებში იყო. ამ სასკოლო სახელმძღვანელოთი დიდი ხნის განმავლობაში სარგებლობდნენ სკოლაში, როგორც ოფიციალური სახელმძღვანელოთი და რამდენადაც ვიცი, დღეს მასწავლებლები ხშირად, მიუხედავად იმისა, რომ ის ოფიციალურ სახელმძღვანელოს აღარ წარმოადგენს, იმას იყენებენ, იმიტომ რომ არის სისტემური კურსი თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებული. შემდეგ ძველი ქართული ენის ქრესტომატია რომ იყო ილია აბულაძესთან ერთად, ბარამიძესთან, ჯაკობიასთან, პირველი ვარიანტი ეს იყო, ბარამიძესთან, ჯაკობიასთან ერთად შედგენილი, იქაც მონაწილეობა მიიღო აკაკიმ როგორც თვითონ იმ ტექსტების შერჩევაში და შემოკლებაში, იმ შემოკლებაში, რომელზედაც ახლა ამდენი ლაპარაკია, შევამოკლოთ თუ არ შევამოკლოთ, აი იმ შემოკლებაში, არანჟირებაში, ისე ის გაუკეთა ბოლოს ძველი ქართული ენის პატარა მოკლე, როგორ გითხრათ, რეზუმეს მსგავსი პატარა გრამატიკასავით, რომელიც იმდროინდელ ცოდნას და იმდროინდელ იმას გამოხატავდა. შემდეგ ძველი ქართული ენის გრამატიკა, რომელიც მან დაწერა და გამოქვეყნდა 76 წელს, როდესაც აკაკი უკვე ძალიან ხნიერი იყო. მახსოვს რამდენჯერმე ხუმრობით უსაყვედურა კათედრის წევრებს, მე იქაც ვიყავი, გარდა ხელნაწერთა ინსტიტუტისა კათედრაზეც მუშაობდი და ვიცი რა ხდებოდა. ბევრჯერ უსაყვედურა, რომ ახალგაზრდები ხართ, რატომ არ სწერთო? ახლა აკაკის ვერავინ შეუბედა, ვერ უთხრეს, რომ ბატონო, თქვენ თუ არ წერთ, ჩვენ როგორ გავბედავთო? და ერთხელ თქვა, რომ აი თქვენ თუ არ დაწერთ, მე დავწერო. და მართლაც უკვე 80-ზე გადაცილებულმა დაწერა ეს ძველი ქართული ენის გრამატიკა, რომელიც დღესაც სტუდენტების სახელმძღვანელოდ ითვლება.
ეს სახელმძღვანელო სხვა შორის თარგმნილი არის სომხურ ენაზე და აკაკის მოწაფემ ჰაინც ფენრიხმა გერმანულ ენაზე თარგმნა და ისიც დაბეჭდილი არის გერმანულად, ასე რომ ევროპაში ძველი ქართული ენის შესწავლა შეიძლება. ქართველოლოგი არისო მთლად ინგლისელი ბარეტი, მაგრამ ქართული იცოდა, ვეფხისტყაოსნის საკითხებზე მუშაობდა, ინგლისში იყო ის ოქსფორდში, იმან დაიწყო ინგლისურად თარგმნა ამ გრამატიკისა, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, არ დაუმთავრებია. აი ერთ სიტყვით, აი ასე მუშაობდა. რაც შეეხება მოწაფეებთან მუშაობას, მე თვითონა ვარ მომსწრე, უკვე ვილაპარაკე ამის შესახებ, რამდენ დროსა და ენერგიას ანდომებდა მოწაფეებთან მუშაობას. Ну, დაწყებული მისი პირველი მოწაფეებიდან. უნივერსიტეტი თავდაპირველად ძალიან ნაკლებობას განიცდიდა კვალიფიციური მასწავლებლებისა და პროფესორებისა, ამიტომ ბევრი რამის კეთება მოუხდათ. ძალიან ნიჭიერი მკვლევარი იოსებ ყიფშიძე და მისი ძმა დავით ყიფშიძე სამწუხაროდ ორივე 1919 წელს გარდაიცვალნენ ორნივე. ასე რომ ძირითადი სიმძიმე აი ქართული ენის სწავლებისა აკაკის დააწვა მხრებზე. კითხულობდა, ასევე იყვნენ სხვებიც. მაგალითად გიორგი ახვლედიანი, რომელიც ძალიან ფართო განათლების კაცი იყო, ერთი პიროვა რამდენადაც მახსოვს დასავლეთ ევროპის ლიტერატურასაც კი კითხულობდა, ყოველ შემთხვევაში ხშირად ახსენებდა ხოლმე, რაღაც მასალები მოხავდა დასავლეთ ევროპის ლიტერატურიდან. მე რა თქმა უნდა ამ პერიოდში ლექციებს არ დავსწრები, ვარ ბავშვი ვიყავი მხოლოდ. მოწაფეებთან მუშაობა იცოდა ადრეულს, მე არ დავსწრები, ვარ მხოლოდ როგორც ბავშვი ხედავდი ხოლმე, მაგრამ მერე და მერე, როდესაც უკვე ასე თუ ისე სპეციალისტი გავხდი, უყურებდი როგორ მუშაობდა, აკითხებდა და ეკითხებოდა სულ, აბა რა ვერ გაიგეთ, რა დაგაინტერესათ, რა გინდათ რომ განომარტოთ, აი ასე იყო. მახსოვს როგორ გაუჯავრდა ერთხელ, ეს იქ იყო უნივერსიტეტის ეგრეთ წოდებულ მეოთხე კორპუსში, როდესაც ასპირანტები მოვიდნენ სახარების ტექსტი რაღაცა წაკითხული მოიტანეს და კითხა აკაკემ, აბა რა არის ახა, რა გინდათ რომ გითხოთ, რა არის გაუგებარი. მოერიდა თქმა და უთხრეს, ყველაფერი გასაგებია, გაჯავრდა ძალიან. მაშასადმე მე არ წაგიკითხავ, თუ საკითხავი არაფერი გაქვთ და არაფერმა არ მიიპყრო თქვენი ყურადღება, მაშასადმე ცუდად წაგიკითხავთ. ესეც იმ ძველი სკოლის ის იყო ალბათ. თუმცა მე რომ მკითხო, დღეს ყველა მასწავლებელი ასე უნდა მუშაობდეს. არ შეიძლება მეცნიერებაში მხოლოდ ურყევი ჭეშმარიტებების მოწაფურად გადმოცემა. უნდა მოსწავლის, ვინც იქნება ის, მოწაფე იქნება, სტუდენტი თუ ასპირანტი, ყურადღება მიმართო იმითკენ, რომ ეძიოს იმისი აზრი, ეძიოს დედააზრი და თვითონ ის, რაც წაიკითხა და რაც შეითვისა, შემდგომი დაკვირვების მასალად აქციოს. აი ასე მუშაობდა აკაკი თავის მოწაფეებთან. ამიტომ არის, რომ მისი შემდგომი თაობის ყველა სპეციალისტი ენათმეცნიერებისა და შესაძლოა ლიტერატურის დარგშიც თავის თავს უშუალოდ თუ შუალობით იმის მოწაფედ თვლიდა. და მე ვფიქრობ, რომ დღესაც აკაკის ნაშრომები ძალიან
ბევრ რამეში სახელმწვანელო არის მკვლევრებისათვის. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მეცნიერებაში ახალი რამ არ უნდა შემოვიტანოთ. დრო მიდის, იცვლება როგორც მასალა, მასალას ემატება, იცვლება აგრეთვე მეთოდოლოგია კვლევისა, მაგრამ ის, რაც თავის დროზე იყო მნიშვნელოვანი და საფუძვლიანი და საფუძვლის დამდები, რა თქმა უნდა, თავის მნიშვნელობას მომავალში ინარჩუნებს, როგორც გარკვეული ეტაპი მეცნიერების განვითარებისა. მამაჩემი თვითონ პირველი იქნებოდა იმის წინააღმდეგი, რომ მხოლოდ და მხოლოდ დოგმად ყოფილიყო ჩათვლილი ის, რაც მათ დროს იყო ცნობილი. აი, გავიხსენოთ ისევე, უკვე ვთქვი დღეს, როგორ უბრალოდ და თამამად მისწერა მის სათაყვანებელ მასწავლებელს, რომ ზოგ რამეში ვერ დაგეთანხმებითო. მე ისიც მახლობს, რომ ახალგაზრდა ვიყავი, სკოლა მქონდა ახალი დამთავრებული და აი მაშინ შევედი ფილოლოგიის ფაკულტეტზე, საიდანაც მერე გამოიყო აღმოსავლური ფაკულტეტი, რომელზედაც მე გადავედი. წავედი გიორგი წერეთლის დისერტაციაზე. ეს არის ომის წლები. არის ქალაქი ჩაბნელებული, სიცივე, სიბნელე და გიორგი წერეთელი არმაზის ბილინგვაზე იცავს დისერტაციას. ყველა ოპონენტმა, ვინაიდან ეს ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი იყო, იმ თავითვე პირდაპირ თქვა, მაშინ ეს შეიძლებოდა იყო ასეთი წესი, რომ ეს ნაშრომი არ არის საკანდიდატო. საკანდიდატო დისერტაცია წარმოადგინა გიორგიმ. ეს სადოქტოროა, იმიტომ რომ ისეთი დიდი პრობლემები იყო იქ დასმული იმ ქართული ანბანის წარმოშობისა, ეს ყველაფერი აღმოსავლეთის ისტორიის ფონზე, ისტორიულ ფონზე, მეთოდოლოგია იმ დროისთვის ახალი, რომ ყველამ თქვა, ეს სადოქტორო ნაშრომია. ყველამ წინასწარ გამოაცხადა და ამის შემდეგ რამდენიმე საათი გაგრძელდა დავა და კამათი. რატომ? იმიტომ, რომ ის კი არ აინტერესებდა დისერტანტის ჩაგდება და მისი გამოჭერა სადღაც. ყველას აინტერესებდა თვითონ ეს სამეცნიერო პრობლემა. პრობლემა. არ იყო იმის აზრი, რომ აი შეეშალა და გამოვიჭირო. ახლა იმ ფრესკის არსებობა და იმ ჯვარის მონასტერში, რა თქმა უნდა, ადრე ცნობილი იყო, ეს ცაგარელსა აქვს და ჩუბინაშვილს, ნიკოს. რაღაცა ნათქვა მე ამის შესახებ. ძველი პორტრეტიც არსებობს, თვითონ იმის ჩამოტანილი მონახაზის მიხედვით პეტერბურგში დაბეჭდილი, მაგრამ ის არაფერს არ ნიშნავს. გადაღებული იყო ეს ყველაფერი და მერე მახსოვს, თვითონ ერთმანეთში ლაპარაკობდნენ ხოლმე აქ. რამდენჯერმე იყვნენ აქ, მახსოვს გიორგი წერეთელი და ირაკლი აბაშიძე და აი ერთმანეთს უზიარებდნენ ამ შთაბეჭდილებას, რომ ძალიან დიდი გამბედაობა იყო ის, რომ გაბედეს და იმ ფრესკის გაწმენდას შეუდგნენ. ხო, რა თქმა უნდა, სასურველი იყო, რომ მაშინ იმ ექსპედიციაში ყოფილიყო ხელოვნებად მცოდნეც, მაგრამ მაშინ რამდენადაც ვიცი, ეს არ მოხერხდა. და მარტო ექსამნი წავიდნენ. მაშინ ასეთი მისვლა-მოსვლა უცხოეთთან არ იყო ხომ? და ის იყო, ძნელი იყო. არც ვიცი, რა უნდა დარქმეოდა ამას, მივლინება რაღაცა. მახსოვს ის, რომ პირველად ვნახე მაშინ ამერიკული დოლარი, იმიტომ რომ ხელზე მისცეს ეტყობა და ჩემოდანში რომ ჩადეს, რომ ჩადო მამაჩემმა, რა არის მეთქი ესა და ესო ფული არისო. აი პირველად ვნახე მაშინ. ახლა
ისინი რა თქმა უნდა იქ დაკავებული იყვნენ მხოლოდ ამ მეცნიერული საქმიანობით. Ik არც ერთი მათგანის კაცი არ ყოფილიყო რომ მაღაზიებში წასულიყვნენ და რამდენადაც ვიცი ბევრი მორჩათ თუ ცოტა იყო არ ვიცი მერე დააბრუნეს დააბრუნეს სულ ის ფული ნუ რა თქმა უნდა რუსთველოლოგია საერთოდ მამაჩემის საქმიანობაში ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებდა ყოველთვის ერთი ტომი მისი თხზულებებისა მთლიანად რუსთველოლოგიურ საკითხებს ეხება და რა თქმა უნდა ეს მოგზაურობა იმაში იერუსალიმში ერთ-ერთი კიდევ დიდი ბიძგი იყო მისი რუსთველოლოგიური ინტერესების შემდგომი განვითარებისთვისაც, იმიტომ რომ ამის შემდეგ კიდევ ბევრი რამ გააკეთა. აკადემიკოსებმა გიორგი წერეთელმა, აგატა შანიძემ და პოეტმა ირაკლი ევაშიძემ ჯვარის მონასტერში აღმოაჩინეს უკუდავი ვეფხისტყაოსნის შემქმნელის პორტრეტი. უკუდავი შოთას პორტრეტის რამდენიმე პირი ქართულ მეცნიერ მოღვაწეთა ჯგუფმა სამშობლოში ჩამოიტანა. საზოგადოებისათვის დღემდე უცნობი იყო რუსთაველის ნამდვილი სახე. ასეთი ყოფილა რუსთველი მოხუცებულობაში. პორტრეტის ერთ მხარეს მიწერილია რუსთველი, მეორე მხარეს ამისა დამხატავსა შოთას შეუნდვნეს ღმერთთან ამიენ. ამ პორტრეტის აღმოჩენა ნათელს ფენს გენიალური შემოქმედის ბურუსით მოცულ ბიოგრაფიას.